მოგესალმებით, მე ვარ Crazy Mate და დღეს შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს TikTok-ზე. პირველი ვიდეო TikTok-ზე დავდე 20 თვეს ვარ, მაგისფერე კიდე დავდე ერთი ვიდეო, საკმაოდ დიდი გამოხმაურება იყო და დიდი მოთხოვნა იყო რომ გადამიყო შემდეგი ნაწილიც, ასე რომ დღეს შევაფასებთ კიდევ ერთ ვიდეოს TikTok-ზე. თუ მოგეწონებათ, აუცილებლად დალაიქეთ დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი და დავიწყოთ ვიდეოების ყურება. Ну, პირველი რა თქმა უნდა, მარი იქნება, იმიტომ რომ ყველაზე გავრცელებული როგორც ჩანს არის Mari TikTok-ze, okay? On how we get down. I bought it like a rock star. Look like a movie star. Play like an all-star. Fuck like a porn star. Ну чоулебри видео, расაც აკეთებს ხოლმე Mari მუსიკაზე, ცეკვა და რაღაც მოძრაობებს აკეთება და რა თქმა უნდა პირის დაყოლება. Okay, გადავიდეთ შემდეგ ვიდეოზე მალევე. არ შეგაყონეთ ვერს. ეს რა არის? ატა გაიჩიტა, ხო არ გადაობ? ოკეი, ურტყა, უტყლაპუნა. ოკეი, განსხვავებული ვიდეო იყო, რაც შეეხება ასეთი ვიდეო TikTok-ზე. არ მინახია ქართული, არ ვიცი რამდენად იყო ეს ქართულიც. ოკეი, ვნახოთ შემდეგი ვიდეო. ჯანი. დიახ, мама. შენ ჯამ ნამცხვარს. არა, мама. ყუინს ამბობ. არა, мама. მასშტაბი პირი. არა, მე გიგითხარი, არა მე გიგაძოა. ასეთი უაზრო ვიდეო TikTok-ზე არ მინახია. რა იყო ჯერ? რა ჯონი ჯონი, მე რა ეს papa და მე უაზრო ფაქტ შექმნილი ვიდეო და რავი, საშინლად არ მომეწონა და უბრალოდ ვნახოთ შემდეგი ვიდეო. მაგას ხო ისე ჯობდა რომ რაღაც პირი აეყოლებინა მუსიკაზე და ეცეკვა მართლა ოღონდ მართლა. ოკეი, როგორ ჩანს, ეს ადამიანი არისო ქართველი და რაღაც საკაიფოდ წარმოაჩინა თავის შესაძლებლობები და დაუკრა კარგად და გადავიდეთ შემდეგზე. რატო გამოგაგდო, დედიკო? მე რა ვიცი, რატო გამომაგდო? ადგა და მკაცრად მკითხა. ვაჟავშები ისმელი წიბელი თუ ეციო? მე ვუთხარი, ვაჟავშები ისმელი წიბელი არა, მაგრამ ვაჟტი მოვიგე ორი. ოკეი, არაფერი ისეთი. მილიონი მოვიგე დაკო. ოკეი. რა? 2 მილიონი. 2 მილიონი მოვიგე? აა მოვიგეთ ესე მრავლობიჩი არა, მე მოვიგე, მე. კაი ბავში იყო ის პატარა ბავში, საღოლ საღოლ, კარგად გააკეთებული და სახიობების ნიჭი აქვს როგორც ჩანს. ოკეი, ნახოთ მომეწონა ხუთაშორის კაი იყო. ნუ ხარისხზე არაფერს არ მომ, რაღაც განსაკუთრებული ხარისხი არა, მაგრამ შესრულება კაი იყო. ოკეი, შემდეგი ვიდეო ნახოთ. ანუ ოლდ სულესენე? ანუ ოლდ ბანა. ბანა დიორი მოლანდა როლდა. ანუ აშკ ელერემ ჩაო. კაი, რა იყო ეს? ეხა რაღაც მუსიკის ფონზე თურქული ლაპარაკი, რაფერი ვერ გავიგე თურქულად, მაგრამ რავი, არ ამგონია თქვენ ცოდეთ თურქული იმედესონ და რავი, რა იყო, ვერ დავამოყამე. ოკეი, შემდეგი. რაღაც თურქული სერიალიდან იყო თუ არ ვწდები და რატო უყურებთ ხო თურქულ სერიებს? უაზროპაცან. ნახოთ შემდეგი ვიდეო. ოპა! გადაახტა, საღო, საღო. ნახოთ შემდეგი. შაშე, ხوار გადაო. არა, ასეთი რაღაც მე არ მომაფიქრდებოდა რომ გამეკეთებინა და საღო, რა ვიცი, აიდან გაფიქრდებათ მსგავსი რაღაცები, რომ შკაფებზე შეხდეთ და რაღაცები გაკეთოთ. არ ვიცი, მაგრამ თქვენი ნება, რაც მე თაკეთეთ, არაფერსად ეუნევით ცუც, რა ვიცი. უბრალოდ, აუ, შემდეგი ვიდეო. აი, რატო აწერი ამას ქართული TikTok-ერები? არ ვიცი, იმიტომ რომ ფაქტია, ეს არ არის ქართველი, ხო? თუ ქართველია. ოკეი. აუ, ნახე რა, საყვარელი ძაღლები არიან. ხო არ გადაობ, რამდენი ყავს? აი, ხედავთ, ხედავთ, ცხოველები მაინც რაღაც საყვარელ არსებებს მაინც გვაჩვენებენ და რავი, ნახოთ შემდეგი ვიდეო უბრალოდ. ოკეი. ესენი უცხოელები არიან. ოკეი. ნუ როგორ ჩანს უცხოელებიც არაკეთებენ რაღაც განსაკუთრებულ რამეს. მეგონა რომ ისინი მაინც რაღაც კარგს ქმნიდნენ, მაგრამ რეალობაში არც თუ ისე განსხვავებულია, იმიტომ რომ ისინი საყოლებენ პირს, მაგრამ საკმაოდ ლამაზები არიან. ოკეი. ეს ალბათ ქართველია.
ხო? ხო, ქართული. ხო. მალაკო. მაკალო? მაკალო? ოკეი. ჩაო. აცია ბიჭო. როგორ აგძელა თან საღოლ, არც ეს არ იყო ქართველი, მაგრამ აი უყუროთ, უყუროთ და ვნახოთ, მაინც რაღაც საკაიფო როჟა იყო ესეც და რაღაც გაგოცინა მაინც. ოკეი, შემდეგი ესეც ქართველია. კი. რა და მუხლებზე და ჩოქილი მეხვეწებიან. ვა, მაგარია მერე და ვინები გეხვეწებიან, მითხარი ერთი. ჩემი მშობლები რა თქმა უნდა. აჰა. ოკეი. შემდეგი. არა, არა, შოკოლადი არ მეყვა, წავაკი და შოკლამ და ხვალდადგები დიეტაზე. ანუ ეს იყო ყველაფერი, ამ ხელა დიდი კონტენტი, არა არა, შოკოლადი არ მიყვარს რაღაცა და რაღაცა და რაღაცა. ოკეი, მშვენიერი, ძალიან კაი, მაგარი. შემდეგი ვიდეო. დასაყვარელია, ნახეთ. ნამაზი გოგო. არა, აუ, ქართველი ყოფილა, ბაზარია რა. აი, საიყო ეს უაზრობა იყო მართლა. ანუ რაღაც მელოდიაში ჩარჯდებოდა მისი ნაცეკვი და რაღაც საი არ მომეწონა მართლა წინა ვიდეო. ოკეი, ესეც ინდოელები გაგოჩითა ქართველ TikTokerების ვიდეოზე. ოკეი, ნახოთ. შო! აუ, ეს რა იყო? კიდე ეს გოგო, ოკეი. ბაშე, რატო ჭედავს კადრი? უაზრო იყო ეგეც. ეს რა იყო? კაი იყო, დამევა. ნახე, ნახე რა სილამაზეა. ხო არ გადაო. არც ეს არ არის კაცო. აუე, არც აი არც უცხოელის არ მომეწონა ეხა სიმართლე გითხრათ. ნუ არაფერი გასაკუთრებული არ იყო. უბრალოდ ხარისხი კარგი ქონდა შედარებით ვიდრე ქართულ TikTokerებს აქვს. ნუ ბეოს უმეტესობას. ნო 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 ნო. ოკეი, ოკეი, სულ ეს იყო. რა ვიცი, უცხოელი TikTokerებიც ვნახეთ, ქართველებიც ვნახეთ, რამოდენიმე ვიდეო მომეწონა, რამოდენიმე ვიდეო საერთოდ არ მომეწონა. Ну, საბოლოო ჯამში იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. აუცილებლად დააკომენტარეთ, რას ფიქრობთ. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო, აბა, ჰედა, აბა, ჰო და მომავალ შეხვედრამდე.